და ჯერებული და პოზიტიური ძილა ასეთივე დღის გარანტია. ქალები თითქმის ყველაფერს ვაკეთებთ საკუთარი გარეგნობისთვის. ჩვილი ყოველთვის მოვლილი და მოწესრიგებული. რა არის ამაში უცნაური? Ალბათ ეს ქალური ქაოსი უმრავლესობა თქვენგანისთვის არც ისე უცხოა. ამერიკელმა მეცნიერებმა კი მას ახალი სახელი დაარქვეს. თქვენი კოსმეტიკის ჩანთა უფრო სამგზავრო ჩემოდანს გავს. არ ხართ გულგრილი არცერთი კოსმეტიკური ინოვაციის მიმართ? საკუთარი და არამარტო საკუთარი შემოსავლის უდიდეს ნაწილს თქვენს გარეგნობაზე ხარჯავთ. Თქვენი მობილური სავსეა კოსმეტოლოგების, სტილისტების, ვიზაჟისტების, მასაჟისტების ტელეფონის ნომრებით. არ წარმოგიდგენიათ ცხოვრება სხვადასხვა პროცედურების გარეშე. ჩაციკვა საკუთარ გარეგნობაზე და სწრაფვა იდეალიზმისკენ, ეს ბიუტი გოლიზმია. Paradoxia rom idealuroba miuxtsavelia. Beauty golikebis ul akhal-akhal nakls povloben sakutar garegnobashi da tvitkmaqopilebas zalyan tsire droit axtseven. Dadgenilia rom beauty goliki khali imdenjer fikrob sakutar garegnobaze, randomjerat chveulebrivi mamakatsi seks. Ჩამოვჩე ტენდენციებს, თუ გავიგე რომ ვინმე ესეთი კოსმეტიკური საშუალება აქვს, რაც მე არა, ეს ჩემთვის ნამდვილი ტრაგედია. როდესაც თმა ფრჩხილი და კანი გაქვს წესრიგში, მაშინ საშუალო დონის სტაცაც მოშიც კარგად გამოიყურებ. მიჩემია, ლანჩზე არ წავიდე და მაგალითად ფრჩხილების ან სახის მოვლის რომელიმე პროცედურა ჩავიტარო, იმიტომ რომ ყოველდღიურად იმდენ ადამიანს ხვდები, რომ სხვანაირად წარმოუდგენელია. ახალი აკვიატება მაქვს. Ფიქრობ, რომ კოსმეტოლოგი და კოსმეტიკური საშუალებები აღარ არის საკმარისი იმისთვის, რომ იდეალური გარეგნობა ქონდეს. პლასტიკური და ესთეტიკური მედიცინა, აი რა მჭირდება. Termini plastikuri kirurgia pirlad bunebis metqolma dezoltma gamoiqena. Am datis ganvitarebas kheli pirlma sofio oma sheutsqo. Uobravi dajqiri da dasakhitshrebuli adamianis gasaqunevlad saqiro gaqta spetsializirebuli kirurgiuli datsesebuleba. Am datsesebulebas dres beauty golikebi didi zarmatebit iqeneben. Ჩახება ესთეტიკურ ქირურგიას აქ დიდი წვლილი გერმანულ ქირურგ ჯან იოსეფს მიუძღვის. Მან 1900 წელს პირველად ჩაატარა ყურის ნიჟარებისა და ცხვირის ოპერაცია. Пациентები ამბობენ, რომ ძალიან ხშირად მიმართავენ ჩვენი ტიპის დაწესებულების სერვისს, იმიტომ რომ დამკვიდრდა უკვე ეს წესი, რომ ადამიანმა მიხედოს თავის გარეგნობა შეინარჩუნოს და გამოიყურებოდეს ვიზიტულად, ხო? ზოგიერთ შემთხვევაში ცოტა ზედმეტი გამოვლინება აქვს ხოლმე ამ მომენტს, რომ ხშირად მომართავენ და უსაბუთებული მიზეზითაც, რომ იქნება და რამე გავიკეთო. ანუ ჩამოყალიბებული არა აქვს პაციენტს რესურს. შესაბამისად, ამას ყოველთვის არ აქვს ხოლმე ძალიან ცეთი კარგი შედეგი წარმატებული, იმიტომ რომ პაციენტი ისევ რჩება მოყოფილი. საბედნიეროდ ეს ჯგუფი არის ძალიან ცოტა. მთელ მსოფლიოში 10-15% ფარგლებში მეტი ეს პაციენტები არ არის. თუ ამ სიუჟეტში საკუთარი თავი აღმოაჩინეთ, თქვენ ბიუტი გოლიკი ხართ. Nu ჩავარდებით პანიკაში იმის გამო, რომ ჯერ ფსიქოლოგებს ამ მანიის განკურნების უტყუარი საშუალება არ მოუგონიათ. თავიდან ეცადეთ თავად მოერიოთ ამ პრობლემას. აი რამდენიმე პრაქტიკული რჩევაც. იკითხეთ ნაკლები ბლოგები, ჟურნალები და სხვადასხვა გამოცემები, რომლებიც კოსმეტიკას და თავის მოვლის სხვა საშუალებებს ეხება. Nu იყიდით კიდევ ერთ ტუჩის საცხს, როდესაც ჩანთაში უკვე 4 გაქვთ. აკონტროლეთ საკუთარი ჯიბე. ის დრო, ენერგია და თანხარასაც სხვადასხვა პროცედურებზე ხარჯავთ. სჯობს შემოქმედებითი კუთხით მიმართოთ. იარეთ კაფეებში მეგობრებთან ერთად.
მოგეკეთ მობილურში რომელიმე თაყვანისმცემლის ნომერი და დაგეგმეთ ახალი შეხვედრა. Ბედნიერებისთვის ნამდვილად არ არის საჭირო იყო ყველაზე ლამაზი. Beauty გოლიკებო, გაიღიმეთ. Ბედნიერება ჯანსაღი იმილშია.